როცა ფროიდს ვახსენებთ, ბევრი მაშინვე წარმოიდგენს დივანს, სიგარას და ადამიანს, რომელიც ძალიან ბევრს საუბრობდა სექსზე. და სიმართლე რომ ვთქვათ, კი, ის მართლაც ბევრს საუბრობდა ამ თემაზე, მაგრამ მოდით უფრო სერიოზულად და რეალურად შევხედოთ ზიგმუნდ ფროიდის ფიგურას. არა როგორც უცნაურ ახირებულ ბაბუას, რომელიც ყველას და ყველაფერს აკრიტიკებდა და ეჭვის ქვეშ აყენებდა და ასევე ღებულობდა კრიტიკას ბევრისგან, არამედ ადამიანს, რომელმაც მთელი თავისი უცნაურობის მიუხედავად ძალიან ბევრი რამ მოგცა. რადგან მის თეორიებზე დგას თანამედროვე ფსიქოლოგია, ფსიქოთერაპია და ფსიქოანალიზი, რა თქმა უნდა. მისი იდეები უზრუნველყოფს ნამდვილად უნიკალურ ფანჯარას, პერსპექტივას ქცევის, ფსიქიკური დაავადებების და პიროვნების განვითარების სასახსნელად. გამარჯობა, მე ვარ მაგდა ბერესტი, ფსიქოანალიტიკოსი და ამ აღსავე ვცდები მაქსიმალურად მარტივი და გასაგებიანით ვისაუბროთ ჩვენს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. დღეს ვსაუბრობ ფროიდის ორ უმნიშვნელოვანეს მოდელზე, რომელმაც ადამიანის თვითშეცნობა სხვა საფეხურზე გადაიყვანა. ტოპოგრაფიული მოდელი და სტრუქტურული მოდელი. ანუ დღეს ვსაუბრობ იმაზე, თუ რა გვქმნის ჩვენ საკუთარ თავად, რა არის მე და საერთოდ რატომ ცხოვრობთ ისე, როგორც ცხოვრობთ. დავიწყოთ ტოპოგრაფიული მოდელით. იმისთვის რომ გავიგოთ მაგალითად როგორ მუშაობს საერთოდ ფსიქოანალიზი, რა არის ფსიქოანალიზი, რა არის მაგალითად ეგო, სუპერეგო, იდი, უნდა დავიწყოთ უფრო დიდი იდეით. ანუ ტოპოგრაფიული მოდელით და რას ნიშნავს ეს? რომ ჩვენი ფსიქიკა არის დაყოფილი სამ დონედ: ცნობიერი, ქვეცნობიერი და არაცნობიერი. ფროიდის მთავარი აღმოჩენა სწორედ არაცნობიერის არსებობას უკავშირდება. და ფსიქოანალიზი იკვლევს არაცნობიერში მიმდინარე ფარულ პროცესებს, კონფლიქტებს. საკუთარი იდეის ასახსნელად ფროიდმა გამოიყენა აისბერგის მეტაფორა და იდეა ძალიან მარტივია. ის, რასაც ვაცნობიერებთ, არის აისბერგის წვერი, ძალიან მცირე ნაწილი. ხოლო აი მთელი დანარჩენი მასა არის დაფარული წყლით და აქ იმალება ჩვენი ნამდვილი მოტივები, შიშები, სურვილები და ფანტაზიები. რომ გავერკვეთ, სად არის ეს ყველაფერი, დავიწყოთ თავიდან. რა არის ცნობიერი? რისგან შედგება? ყველაფრისგან, რაზეც ახლა ამ წუთას ვფიქრობთ. ჩვენი ფიქრები, ანუ დღეს და ხვალ, რას ვაკეთებთ, როგორ გვგზნობთ თავს, ჩვენი მოგონებები, წარსულზე ფიქრები, რა გვსურს ახლა, შესაძლოა კარიერული წინსვლა, ან დაოჯახება, ან მარწყვის ტორტის დიდი ნაჭერი. ხოლო რა არის წყლის ქვეშ? იქ ცხოვრობს არაცნობიერი. წარმოიდგინეთ თითქოს ტვინი iPhone-ია, ჩვენ ვურთიერთზე მოქმედებთ მასთან ეკრანის მეშვეობით და იშვიათად ვფიქრობთ, რომ შიგნით უამრავი კომპლექსური პროცესი მიმდინარეობს. კოდი, სქემები, მავთულები. მოკლედ, არაცნობიერი ეს არის ჩვენი ფსიქიკის შინაგანი კოდი. შეგვიძლია ეს წარმოვიდგინოთ. ასევე ფსიქიკა იყენებს დაცვით მექანიზმებს. ეს არის ფსიქოლოგიური ფარი, რომელიც ცნობიერ გონებას იცავს. ერთ-ერთი მთავარი დაცვითი მექანიზმია განდევნა. ფსიქიკა არაცნობიერში გადაისვრის მტკივნეულ ფიქრებს, მოგონებებს და სურვილებს. და ეს არის ძალიან ღრმა ფენები ფსიქიკის. და ხდება იმიტომ, რომ ეს შინაარსი არის ტრამვული და მისი ცნობიერ დონეზე აღიარება ადამიანისთვის იქნება ტანჯველი. და მაინც რა იდევნება არაცნობიერში? უსიამოვნო მოგონებები, უცნაური სურვილები, მიუღებელი სწრაფვები, რისხვა სირცხვილი შიშები და ისეთი ფანტაზიები, რომელთა აღიარებაც საკუთარი თავისთვისაც გვიჭირს და გვეშინია. მაგალითად, შეიძლება უცებ ოდნავ გაგვაღიზიანოს ადამიანმა, რომელმაც მეტროში TikTok-ი ყურსასმენების გარეშე ჩართო, მაგრამ ჩვენი არაცნობიერი უკვე მზად არის თვარიზე გადაისროლოს. ფროიდი ამტკიცებდა, რომ ბევრ სურვილს, განსაკუთრებით კი იმას, რაც საზოგადოებას უხამსად ან არამოლალურად მიაჩნია, ვდევნით, რომ სირცხვილისგან ან შფოთვისგან არ დავიტანჯოთ, მაგრამ განდევნა არ ნიშნავს, რომ გაქრა. იგი უბრალოდ ინიხბება სიმპტომების ან უცნაური საქციელების სამოსით. ჩვენც ვრთავთ შინაგან ფსიქიკურ ჯავშანს-ჟილეთს. ეს იგივეა, რომ უსიამოვნო ფიქრები, რაც არ მოგწონს, გადავმალოთ ხარიჩის ქვეშ, ღრმად, ანუ არაცნობიერ დონეზე და შემდეგ არც კი ვიცით, რომ იქ რაღაცა არსებობს. დაგვავიწყდა, ან არ გვინდა რომ გავიხსენოთ, მაგრამ იქ რაც არის, არ სათქრება, არამედ ელოდება მომენტს. აი წარმოიდგინეთ, ძველი ჩემოდანი წარწერით არ გახსნა. პანდორას ყუთი.
არაცნობიერი არის ჩვენი გამოცდილების ნეგატიური ნაწილაკების საცავი. მაგრამ ყველაზე ირონიული ის არის, რომ სწორედ აქედან ხდება ჩვენი მართვა. სწორედ ამიტომ ჩავდივართ ხანდახან რაღაც ქცევებს განმეორებით და ხშირად ვერც კი ხვდებით, რატომ ვაკეთებთ ამან. რატომ მაინდა-მაინც ეს ქცევა. და აი ეს იდეა, რომ ხშირად ჩვენ ის კი არ გვმართავს, რასაც ვაცნობიერებთ, არამედ ის, რასაც ვერ ვაცნობიერებთ, დევს მთელი ფსიქოანალიტიკური თეორიის საფუძველში. ცნობიერს და არაცნობიერს შორის კიდევ ერთი ფენაა ქვეცნობიერი. და მარტივად რომ წარმოიდგინეთ საქაღალდე, ჩალაგებული დაწყობილი ფაილებით ანბანის მიხედვით, რომლებსაც ახლა არ ხსნით, რადგან არ გვჭირდება, მაგრამ ადვილად შეგვიძლია მივაგნოთ იქ რაღაცებს თუ საჭირო გახდება. მაგალითად, ეხლა შენ არ ფიქრობ მეგობრის დაბადების დღეზე და არც გახსოვს როდისაა. ან არ ფიქრობ იმაზე, სად სწავლობდი მესამე კლასში, მაგრამ თუ გკითხავენ, სწრაფად შეგიძლია რომ გაიხსენო. ანუ მიაგნო იმ ფაილს. ქვეცნობიერი ფიქრების მოსაცდელი დარბაზია. ისინი არ არიან ჯერ ყურადღების ცენტრში, მაგრამ შეუძლიათ იქ მოხვედრა. ის არ არის დაფარული როგორც არაცნობიერი, მაგრამ არ არის აქტიური როგორც ცნობიერი. ერთგვარი ბუფერია. ვფიქრობ უკვე გავერკვეთ რა არის არაცნობიერი, ცნობიერი და ქვეცნობიერი და ეხლა ჩავუღრმავდეთ კიდევ უფრო ფსიქოანალიტიკური თეორიის საფუძვლებს და გადავიდეთ სტრუქტურულ მოდელზე. ანუ რა არის იდი, ეგო და სუპერეგო. ალბათ ძალიან ხშირად ხსმენიათ ეს ტერმინები. და ეხლა ვეცდები მარტივად აკითხსნათ. წარმოიდგინეთ დაახლოებით ტვინის განყოფილებები, მაგალითად ჰიპოთალამუსის და ამიგდალას მსგავსად, ან ძალები, ენერგიები, ან პერსონაჟები ჩვენში, რომლებიც მუდმივად აწარმოებენ რთულ მოლაპარაკებებს ერთმანეთთან, ზოგჯერ ნერვული შეტევების ზღვარზე. მათი ბრძოლა ერთმანეთში და ის თუ რომელი მხარე იმარჯვებს, განსაზღვრავს ადამიანის ფსიქიკურ მდგომარეობას, თვითშეგრძნებას. აქ დაგასპოილერებ და გეტყვით, რომ იდეალურ შემთხვევაში ეგომ უნდა დაარეგულიროს იდი და სუპერეგო და შესაბამისად ეგომ უნდა გაიმარჯვოს. აი ახლა გადავიდეთ დეტალურად თითოეული მათგანი და დავიწყოთ იდით. იდი ეს არის ფსიქიკის პირველყოფილი ნაწილი. ის ცხოვრობს მხოლოდ არაცნობიერში. ანუ ეგო და სუპერეგო კვეთავენ ცნობიერს, მაგრამ იდი არასდროს. იდი არის ის, რასაც ჩვენ დაბადებიდან ვიღებთ. ანუ ახალშობილი ფსიქიკურად სრულიად იდია. ჩვენ იდით ვიბადებით, ჩვილი ეს არის წმინდა იდი. მას აინტერესებს მხოლოდ ჭამა, ძილი, სითბო, ძუძუსთან სიახლოვე და სასურველია პირდაპირ და დაუყოვნებლივ დაკმაყოფილდეს. ის არ ფიქრობს, დედა შეიძლება გადაიღალოს, ის ყვირის პირდაპირ, რადგან ეს ეგრძნობს, ეს სურს. ისი ეს ცხოველური იმპულსებია, სიამონება, წყურვილი, შიმშილი, სექსი, სითბო, მაგრამ ეხლა 21 საუკუნეში ვცხოვრობთ. კოსტომსაც ვატარებთ და ვიცით როგორ გამოვიყენოთ iPhone-ი, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენში ისევ ცხოვრობს ეს შინაგანი გამოქვაბულის ადამიანი, რომელსაც მუდმივად რაღაც სურს და სურს დაუყოვნებლივ. აქ ჩნდება საინტერესო შეკითხვა. როგორ ვიყოთ თანამედროვე ადამიანები პირველყოფილი Homo sapiens-ის ტვინით? როგორ უნდა ვიაროთ საქმეებზე, გადავიხადოთ გადასახადები და ამავე დროს არ შევჭამოთ კოლეგა მაგალითად, რომელმაც ჩვენი იოგურტი მოიპარა მაცივრიდან. ფროიდმა ჩვენი მისწრაფებები ორ ტიპად დაჰყო, მაგრამ თავიდან ერთი იყო და უწოდა ეროსი. ეს იყო ყველაფერი სიყვარულზე, სექსზე, სითბოზე, გადარჩენის სურვილზე. ეროსი არის ძალა, რომელიც ამბობს, მოდი ვიცხოვროთ, ვიხაროთ, გავმრავლდეთ. ყველაფერი მშვენიერია. მაგრამ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ფროიდი დააკვირდა ადამიანების ქცევას და მოტივებს და მიხვდა, რომ რაღაც არასწორად ივარაუდა. არასწორად კი არა, ბოლომდე რაღაც ვერ გაიგო, ვერ გამოიცნო, ამიტომაც გააგრძელა ფიქრი. ჩვენ ვერ ვართ მხოლოდ სიყვარულის და სიმშვიდის მსურველები. ჩვენ ასევე ვანადგურებთ კვლავ ცეცხლს უკიდებთ, როგორც რეალობაში, ისევე ურთიერთობებშიც. და ამიტომ ფროიდმა დაამატა მეორე მისწრაფება, ტატანოსი, სიკვდილისკენ სწრაფვა. ტატანოსი ეს ჩვენი ის ნაწილია, რომელიც ამბობს, ყველაფერს ჯანდაბამდე გზა ჰქონია და გავნადგურდე მეც და მთელი მსოფლიოც. და ჩვენში ყველაში ფროიდის მიხედვით ცხოვრობს არად მხოლოდ შეყვარებული, არამედ პირომანიც. მაშინ ჩნდება ლოგიკური კითხვა. თუ ჩვენ გვაქვს სიცოცხლისადმი სწრაფვა, რატომ ვართ ციტდესტრუქციულები? რატომ ვიგდებთ სიცოცხლეს საფრთხეში, ხვდებით პარაშუტით, ვეწევით, პროკრასტინირებთ, ვანადგურებთ ურთიერთობებს?
იმიტომ რომ ჩვენ ერთდროულად ორი სწრაფვა გვმართავს და ორივე სხვადასხვა მხარეს გვეკაჩება. ეროსი და ტატანუსი. ჩვენი იმპულსები და სურვილები მოძრაობს და ამას სიამოვნება მოაქვს. მაშინაც კი თუ შედეგი შეიძლება დამანგრეველი იყოს. იდი ცხოვრობს სიამოვნების პრინციპით. თუ სასიამოვნოა, აკეთე. მთელი შოკოლადის ტორტის ჭამა უპრობლემოდ. სოციალური ქსელების უსასრულოდ სკროლვა, აქაც არანაირი პრობლემა არ იქნება. სამუშაოს ბოლოს წამამდე არ დაწყება, კი ბატონო. ეს ყველაფერი იმავე სიამოვნების პრინციპის მაგალითია. ჩვენ არ გვინდა მოთფენა, ჩვენ გვინდა აქ და ახლა. და ამას ფსიქოლოგიაში ეწოდება დაუყოვნებელი დაკმაყოფილება. მინდა და წერტილი, ვერ ვითფენ, ამაშია მთელი არსი. ხოლო ამ ყველაფრის ცენტრში იმყოფება ლიბიდო და ლიბიდოში მხოლოდ სექსუალური ენერგია არ იგულისხმება, ლიბიდო ლათინური სიტყვიდან ნიშნავს სურვილს, ანუ ჩვენი შინაგანი მინდას მჭირდება და მომეცის საწვავი. ეს გვიბიძგებს სიამოვნებისკენ და კმაყოფილებისკენ, მოქმედებისკენ. გერმანულად იდი ეს არის das es. უბრალოდ ის, იმიტომ რომ იდი ეს უბრალოდ რაღაცაა, როგორც მაგალითად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ახალშობილი, რომელიც უბრალოდ ყრისუცად არის, არ ფიქრობს წინასწარ, რომ ღამის 3 საათიან დედამ დაიღალა. უნდა და ითხოვს, ის არის. იდი არის აღელვებული, არალოგიკური და პირვანდელი. და კიდევ ერთი შეკითხვა. როგორ ვიცხოვროთ ამასთან ერთად? ყველანი ხომ რომ ყველანი იც დავემორჩილოთ, შევჭამდით სხვის საკვებს, უფროსებთან სუვიჩხუბდით, გადასახადებს არ გადავიხდით და შეხვედრებზე დავიძინებდით და ვინაკავებს ამ ყველაფერს. და სწორედ აქ სცენაზე გამოდის ego, გერმანულად ich, ანუ მე. ego ეს შენ ხარ. ეს არის ის, ვინც იღებს გადაწყვეტილებას, მენგაი ჩვენს ფსიქიკაში, მენეჯერი, სუპერვაიზერი ან PM-ი. ეს არის შენი შინაგანი ადმინისტრაცია, ბალანსის დამცველი სურვილებსა და რეალობას შორის. თუ იც მოუნდება დაუყოვნებლივ, ego ამბობს დაელოდე, ჩვენ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ჩვენ გვაქვს ურთიერთობების სამუშაო წესები და კანონები. ჩვენ არ შეგვიძლია უბრალოდ ყველაფერი მოვისროლოთ და ბალიზე გავიქცეთ. იმიტომ რომ ესე გსურს, რადგან ჩვენ გვაქვს ვალდებულებები. ego მოქმედებს რეალობის პრინციპით. ის ითვალისწინებს, რომ სამყარო ჩვენი მინდას გარშემო არ ტრიალებს, რომ ჩვენს მოქმედებებს აქვს შედეგი, რომ ჩვენ მარტო არ ვართ, რომ კომპრომისებზე წასვლა მოგვიწევს. და ego მუდმივად მოლაპარაკების რეჟიმშია ითან. როგორც კაცრი, მაგრამ ზრუნველი მშობელი, რომელიც ამბობს, დიახ, მესმის რომ გინდა, მაგრამ მოდი ისეთი გზა ვიპოვოთ ამის გასაკეთებლად, რომ გარშემო ყველაფერი და მათ შორის საკუთარი თავი არ გაანადგურო. ანუ ego არის ჩვენი შინაგანი მოდერატორი. არ კლავს სურვილს, უბრალოდ ამბობს, მოითმინე დაელოდე. დაელოდე მომენტს. ის ეთანხმება იც. კარგი, გინდა სიამოვნება. მივიღებთ აუცილებლად, მაგრამ ცოტა მოგვიანებით შესაფერის მომენტში. ამას ეწოდება გადავადებული დაკმაყოფილება. ფროიდს მოყავს ძალიან მკაფიო მეტაფორა. იდი არის ცხენი, ხოლო ego არის მხედარი, მაგრამ არა მცხენის მეპატრონე, არამედ ის, ვინც ბოლო ძალებით აკავებს და ცდილობს არ მისცეს უსასრულობაში გაქცევის საშუალება. ცხენი ძლიერია ინსტინქტური ჯიუტი, მაგრამ მხედარი არის ის, ვინც ორიენტირებულია. იცის სად არის გზა, სად უნდა წავიდეს საერთოდ, საით მიემართება მისი ცხოვრება. ასე მუშაობს ego. ის აკავებს იდის იმპულსებს და ეუბნება მას. მოდი, ახლა არა. თუ ამას გავაკეთებთ, ან რაიმეს ვიტკენთ, ან სხვას ვატკენთ, ან დაგვრჩიან. მაგრამ თუ იგი ძალიან ჯიუტია, ego ცბიერებას მიმართავს. ის იყენებს დამცავ მექანიზმებს. და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, როგორც აღვნიშნეთ, არის განდევნა, როცა სურვილები ძალიან საშიში ან მიუღებელი ხდება, ისინი არ ქრებიან, მაგრამ უფრო ღრმა დონეზე გადაინაცვლებენ. ანუ არაცნობიერში. და რაღაც ეტაპამდე შეიძლება იქ იყვნენ, საერთოდ არ ქონდეთ გავლენა ადამიანის ცხოვრებაზე ერთი შეხედვით, თუმცა კონკრეტულ სიტუაციაში ხდება მათი გაღვიძება. შეიძლება ეს დავინახოთ მაგალითად სიზმრებში, ან თუნდაც უნებლიე მოქმედებებში. და ესეთი გაჟონვები იმაზე ხშირად ხდება, ვიდრე წარმოგვიდგენია. მაგალითად, სამსახურის კვარტალური შემაჯამებელი შეხვედრა დაიწყო ახლახანს და მომხსენებელმა უნდა თქვას, მოდი დავიწყოთ დღევანდელი შეხვედრა, მაგრამ იძახის, მოდით დავასრულოთ დღევანდელი შეხვედრა. ერთი შეხედვით შეცდომა უბრალო, ხო? ფსიქოანალიტიკოს ამას ვერ დააჯერებთ. ან როდესაც პარტნიორს ყოფილი სახელით მიმართავთ. არც ეს არის უბრალო შეცდომა. თქვენმა არაცნობიერმა გადაწყვიტა თავის სიტყვა თქვას და აბა თუ გამოიცნობთ, რას გულისხმობდა.
ამის გაგება მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ. ახლა მოდით წარმოვიდგინოთ, რომ ამ შინაგან მოლაპარაკებებს იც და ეგო შორის კიდე ვიღაც უსმენს, ვიღაც გაცილებით მკაცრი, ვიღაც დედა თქვენის, ან მამა თქვენის, ან მასწავლებლის, ან საზოგადოების, ან რელიგიის ხმით. ეს არის სუპერეგო. ჩვენი შინაგანი მოსამართლე, მსაჯული, მორალი, სინდისი. ბავშვის განვითარებასთან ერთად ყალიბდება სუპერეგოც და შემდეგ მთელი ცხოვრება გვასწავლის, როგორ უნდა, ან როგორ არ უნდა. და რა არის სუპერეგო და რატომ არის ესეთი მკაცრი და რას გვერდჩის საერთოდ? წარმოიდგინეთ, საცავი ბავშვობაში ათვისებული წესების, კრიტიკის, უნდაიყოების, მორალის, რომელსაც გვასწავლიდნენ ავტორიტეტები, ჩვენთვის მნიშვნელოვანი ადამიანების ხმა ჩვენში, მათი გამოძახილი. ან როდესაც ვიზრდებით, დედა აღარ გვეუბნება, რომ არასაკმარისად ვართ მზად გაკვეთილისთვის. ესმა უკვე ჩვენშია და ახლა საკუთარი სუპერეგო ასრულებს დედის ფუნქციას და მნიშვნელოვანი გამოცდის წინ გვიჩიჩინებს. არ ხარ მზად? უფრო კარგად უნდა მოგემზადებინა მასალა. ჩაფლავდები. სუპერეგო უბრალოდ კი არ გვეუბნება, ცუცნო აკეთებ. არამედ ის ამბობს, იყავი იდეალური. მისთვის მიუღებელია ხშირად ის, ვინც რეალურად ვართ და მოგვიწოდებს ვიყოთ უფრო კარგები. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ იდეალი არის მიუღწეველი. სუპერეგოს კი არ შეუძლია სხვა აზრის გატარება გარდა იმისა, რომ არასაკმარისად კარგი ხარ, უკეთესად უნდა იყო, იდეალური უნდა იყო. ეს ეყალიბდება მეიდეალი, სრულყოფილების ხატება, რომელთანაც შეუძლებელია შედარება. და თუ რეალური მე ვერ ეწევა მას, მეიდეალს, აქ იქნება ერთგვარი ფსიქიკური კონფლიქტი. ანუ რაც უფრო დიდია დისტანცია რეალურ და იდეალურ მე შორის, მით უფრო დიდია ფსიქიკური კონფლიქტი. ძლიერდება დანაშაულის, სირცხვილის, გრძნობა, შფოთვა, ხშირად ადამიანები მიდიან პანიკურ შეტევებამდე, ან გენერალიზებულ შფოთვით აშლილობამდეც, ან სხვა ბევრ ფსიქიკურ დარღვევამდე. და მოდი ერთი კარგი მაგალითიც მოვიყვანოთ. გამოცდის წინადღეა წარმოიდგინეთ. იდი ამბობს: "წავიდეთ სასეირნოთ, საკმარისია სწავლა." ეგო უპასუხებს: "არა, გამოცდა გვაქვს ხვალ. მოდი ცოტა მოვიცადოთ, კარგად მოვემზადოთ, აი გამოცდის მერე წავიდეთ სასეირნოთ." ხოლო სუპერეგო ბრძანებს. მხოლოდ A+ აქვს აზრი. სხვა ნიშანი მიუღებელია. გამოდის ჩვეულებრივი ხარ. და თუ მაინც ბის მიიღებ, აი მაშინ სუპერეგოს არ მოერიდება სინცის ქეჯნით შეგაწუხოს და გესვრის სირცხვილის, დანაშაულის, არასაკმარისობის გრძნობით და შფოთვით გაზავებულ თაიგულს. ფინალს მივუახლოვდით და რა გვაქვს? შევაჯამოთ. გვაქვს სამი ძლიერი პერსონაჟი, ჩვენი ფსიქიკის სამი ტიტანი. იდი, ჩვენი არაცნობიერის ნაწილი, ცხოველური, იმპულსური, ის უნდა დაუყოვნებლივ სიემონება აქ და ახლა. ეგო, ჩვენი მე, შუამავალი, რომელიც ცდილობს იმპულსები იდის შეაკავოს რეალობის ფარგლებში და სუპერეგო, ჩვენი შინაგანი მოსამართლე, მორალური კომპასი, რომელიც ყოფილებას მოითხოვს და სამივე იბრძვის ჩვენი პიროვნების კონტროლისთვის. და ხშირად სწორედ ეს ბრძოლა წარმოქმნის შინაგან კონფლიქტებს, დაავადებებს და მაგრამ აგრეთვე არის განვითარების უდიდესი რესურსიც. და მოდით ახლა ერთად ვიფიქროთ და პატარა დიაგნოსტიკაც გავაკეთოთ. მაგალითად, რა ხდება, როდესაც იდი იმარჯვებს, ან სუპერეგოა ძლიერი, ან ეგოა სუსტი. სხვა კომპოზიცია და კომბინაცია არსებობს და რა არის საერთოდ ფსიქოანალიზის მიზანი, მაგაზეც ვისაუბროთ. მოკლედ, რა ხდება, როცა დომინირებს იდი? ადამიანი მოქმედებს იმპულსურად, ხო? იდის ამოძრავებს სიამოვნება, არ ითვალისწინებს შედეგებს და ამან შეიძლება გამოიწვიოს მაგალითად ნარცისული პიროვნების აშლობები. ყველაფერი უნდა იყოს ჩემი, ჩემთვის ახლავე ვარის გარეშე, დამოკიდებულებები, ანტისოციალური ქმედებები და სხვა. ეგო აქ სუსტია, ან შერწყმულია ითთან და მაშინ ადამიანი ფაქტობრივად ცხოვრობს პრინციპით, მე მინდა ნიშნავს უფლება მაქვს. ფროიდი წერდა, რომ ასეთ შემთხვევაში ეგო ვარს ამბობს რეალობის ტესტირების უნარზე. რა ხდება, როცა დომინირებს სუპერეგო? ნევროტული პრობლემატიკა ყველაზე ხშირად სწორედ აქ იმალება. თუ სუპერეგო ზედმეტად ძლიერია, ადამიანი იმყოფება მუდმივი შიდა სასამართლოს ქვეშ. განიცდის დანაშაულის სირცხვილის გრძნობებს, თუნდაც ფიქრების გამო, სურვილების ან განზრახვების გამო. ამან შეიძლება გამოიწვიოს დეპრესიული აშლობები, ნევროზული აშლობები, მაგალითად ობსესიური კომპულსიური აშლილობა და ეს ითვლება როგორც დაცვა აკრძალული იმპულსებისგან. მელანი კლაინი ხაზს უსვამდა, რომ ზედმეტად მკაცრი სუპერეგო უკავშირდება ადრეული ღია ობიექტების ხშირ ინტერნალიზაციას და შეიძლება იყოს ღრმა შფოთვის წყარო.
განსაკუთრებით პარანოიდულ პოზიციაში. და ეს ადრეული ობიექტების შიდა ინტერნალიზაცია ნიშნავს, რომ აი ჩვენი მშობლების ხმის ინტერნალიზაცია საკუთარ თავში, რომ მივიღოთ მათი ხმა. და უკვე ჩვენ ვუძახოთ ჩვენ თავს რაღაცეები. და რა ხდება, როცა ეგო სუსტია? სუსტი ეგო ეს არის შეუძლებლობა გაუძლოს ზეწოლას, როგორც იდის, ასევე სუპერეგოს. და ასევე გარე რეალობისგან ზეწოლას. და მაშინ წარმოიშვება ნევროზები, როგორც კომპრომისული წარმონაქმნი, ერთგვარი გამოსავალი, შფოთვითი აშლობები, როდესაც ეგო ვერ უმკლავდება ჩახშობილ სინაარს, ფსიქოზური რეგრესიებიც. თუ ეგო ვერ უძლებს დამანგრეველ ზეწოლას, რომელიც ფროიდს აქვს ძალიან კარგად აღწერილი საკუთარ ნაშრომში რეალობის დაკარგვა ნევროზებსა და ფსიქოზების დროს 1924 წლის ნაშრომია, შეგიძლიათ ნახოთ. ასეთი აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვისაუბროთ ფსიქოანალიტიკური თერაპიის ერთ-ერთ მიზეზზე. ეს არის არა კონფლიქტის აღმოფხვრა, არამედ გადამუშავება. ანუ ფსიქოანალიზის მიზანია გავაძლიეროთ მაქსიმალურად ეგო, მისი საზღვრები, მაგრამ არა იმ მნიშვნელობით, რომ ზეწოლა მოახდინოს სხვა ინსტანციებს და შთანთქოს, რადგან ყველა საჭიროა. არამედ იმიტომ, რომ იპოვოს ინტეგრაციის ფორმა. როგორც ამბობს ჰაინც ჰარტმანი, ეგო ფსიქოლოგიის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ჯანმრთელ ეგოს შეუძლია ადაპტაცია, შიდა კონფლიქტების გადამუშავება და მათი რესურსად გამოყენება განვითარებისთვის. კონფლიქტი არ აღმოიფხვრება, არამედ გადამუშავდება პიროვნების ზრდისთვის. ჩვენი სიმპტომები, მაგალითად შფოთვა, შეიძლება იყოს კონფლიქტის სიგნალი, მაგრამ მასში არის ენერგია მომავალი ტრანსფორმაციისთვის. სიმპტომი ერთი შეხედვით შეიძლება ძალიან უსიამოვნო და უშნო შეხედავი იყოს, მაგრამ ის შეიცავს ოქროს. ჩვენი მიზანია ამ უშნო უფორმო რაღაცისგან ოქრო მოვიპოვოთ ჩვენი ფსიქიკური ზრდის საწვავად. ამიტომაც ფსიქოანალიტიკოსები არ მუშაობთ უშუალოდ სიმპტომის მოხსნაზე. ჩვენ ვიკვლევთ სიმპტომს. ხოლო ჩვენი დროის ყველაზე საოცარი და გენიალური ფსიქოანალიტიკოსი ოტო კერნბერგი ამბობს, რომ ფსიქიკურად ჯანმრთელი პიროვნება შეგვიძლია ვუწოდოთ მას, ვისაც შეუძლია შიდა წინააღმდეგობების შენარჩუნება დაუნგრევლად და უკიდურესობაში ჩავარდნის გარეშე. და სწორედ ამაზეა პასუხისმგებელი ეგო, კონფლიქტის კონტეინერების და მოგვარების ამ უნარზე. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ კი დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად როგორ ფიქრობთ. თქვენში როგორ არის? გრძნობთ, რომ იდეა ძლიერ დომინირებს, თუ სუპერეგო ყავთ ზედმეტად ჩაგვრელი, თუ ძლიერ ეგოს გრძნობთ, რადგან შეგიძლიათ გააერთიანოთ, გააკონტროლოთ და იგრძნოთ ეს სამი ინსტანცია ერთდროულად თქვენში დაბალანსებულად. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ ჩემი კონტენტი თქვენთვის საინტერესოა და მოიწონეთ ეს ვიდეო. ნახვამდის.